ლაილაი წარმოგიდგენთ პროგრამას ინფორმატორი. მოგესალმებით მაესტროსა და პირველი სტერეოს ეთერში და გაგაცნობთ 17 ოქტომბრის შოუ ბიზნესურ სიახლეებს. თუ გსურთ გაიგოთ რითი იყო საინტერესო დღევანდელი დღე ქართველი და უცხოელი ვარსკვლავებისათვის, მაშინ უყურეთ პროგრამა ინფორმატორს ლაილაისთან ერთად. მე მინდა შემოგთავაზოთ სიუჟეტი აჭარა მიუზიკ-ჰოლიდან. როგორც მოსალოდნელი იყო და როგორც იტყვიან, იქ ნემსიც კი არ ჩავარდებოდა. ასტუდიოს არაერთხელ მოუწია პოპულარული ჰიტების გამეორება. და კიდევ ერთი 16 ოქტომბერს ბაგლან სადვაკასოს დაბადების დღე ჰქონდა, რომელიც მას, რა თქმა უნდა, სიმღერით Happy Birthday მიულოცეს. Знаете что, девушка, у вас есть бульончик какой-нибудь куриный? Жека, знаешь, что мне еще нужно? Мне еще нужно бумагу записать слова песни. Выключайте все, ребята. სამსაათიანი შესვენების შემდეგ ასტუდიოს წევრები ისევ დგანან სცენაზე, ოღონდ არა სპორტის სასახლეში, არამედ აჭარა მიუზიკ-ჰოლში. ისინი კვლავ არაჩვეულებრივ ფორმაში არიან და რაღაც თქმა უნდა ცოცხლად მღერიან. ძალიან მოგწონს, იმიტომ რომ ესეთი დღეები ხშირი არ არის და ძალიან მოგწონს და ძალიან კმაყოფილები ვარ. შეიძლება არ გაერთო ესეთი სიტუაცია. ფანტასტიკური ჯგუფია, ძალიან კარგი კონცერტია. ძინა კონცერტს ჯობია. იცი რა არის, მეორედ ვარ უკვე ამათ კონცერტზე და მესამე და მეოთხე დღე ჩამოვხდი, ყოველთვის მოვალ, იმიტომ რომ ძალიან მაგრები არიან ხალხო. თან ერთ-ერთი წევრის დაბადების დღეა და ულოცავ დაბადების დღეს. Давайте споем. Happy birthday to you. Спасибо, родные. ძალიან კარგია, კანჭინაზე გაწყვეტი ცოცხლად წერიან და ძალიან კარგი სიტუაციაა ვფიქრობ. მათი შემოქმედება ძალიან მომხდარა მათირებს. კარგია რომ ჩამოვიდნენ და კარგია რომ რუსულ სიმღერებს იმდეს ამღერიან ჯერ, რამდენსაც ინგლისურს. ეს უფრო მომწონს.
კლუბ ნოანოში 3 დღის მანძილზე განტვირთვისათვის კონცერტები გაიმართება სახელწოდებით Jazz Break-ი. ამჯერად იქნება საქართველოს, სასომხეთი და special guest-ის სტატუსით, ასე ვთქვათ, ვიქტორ ბეილი. რაც შეეხება შემადგენლობას, ვიქტორ ბეილის ჯგუფი არის 4 კაციანი. თავად ვიქტორ ბეილი ბასი, პიტერ ჰორვატი კიბორდები, ბენი მოფენი საქსოფონი და დასარტყამებზე, ანუ დრამზე სკოტ პიკერი. შეიძლება გაიმართოს ჯემსეიშენი, ქართველი და სომეხი ჯაზ შემსრულებლების ერთობლივი. მეორე დღეს 18-ში შაბათს იქნება სომხური ჯგუფი ლევონ მალხაზიანის ხელმძღვანელობით და ჩვენ ალბათ გავაგრძელებთ თანამშრომლობას და მომავალში აი ესეთი დონის ესეთ ღონისძიებებს, კონცერტებს შემოგთავაზებთ. აქცენტი იქნება შემდგომში აი ამიერკავკასიაზე, სასომხეთი, აზერბაიჯანი, საქართველო. სამწუხაროდ წელს ვერ მოხერხდა აზერბაიჯანელების ჩამოყვანა. იგი მიზეზების გამო მოგეხსენებათ, იქაც არჩევნებია და ბევრი გარემოება დაემთხვა ისა და სამწუხაროდ ვერ მოხერხდა, მაგრამ მომავალ წელს აუცილებლად ჩამოვლენ აზერბაიჯანში. გალერეა უნივერსში მედუნა გუგუნავას ნაკეთობების გამოფენა მოეწყო. წარმოდგენილი იყო ნამდვილი ხელოვნების ნიმუშები, ჭაღებისა და ბრებისნაირ სახეობა, რომლებმაც როგორც თავად მედუნამ გვითხრა, შეიძლება ნაკლებად შეასრულონ თავისი პირვანდელი დანიშნულება, ჩვენი ყოფიდან და ენერგოკრიზისიდან გამომდინარე, მაგრამ ესთეტურ ფუნქციას ნამდვილად შეასრულებენ. პროფესიით ფილოლოგი ვარ და ეს უბრალოდ ჩემი ჰობი იყო და 10 წლის წინ რაღაცა დავიწყე ამაზე მუშაობა. რადგან რაღაც სახში მქონდა აბაჟურები, ისინი რაღაც დროის გამო ცოტა გაფუჭდა და მიფიქრე რომ იმას შევცვლი, რაღაც ბევრი ლამაზი მასალა მქონდა სახში, რომლებიც უჯრაში იდოთ ყვილა და ძალიან მენანებოდი. და მე რაღაცნაირად აეწყო ის, მე ემატებოდა ეს ჩვენი უშუქობები და მინდოდა რომ როცა შუქი არ არის, რაღაც ლამაზ მაინც შეხედო და ამიტომ გული არ დაგწყდეს, რომ აი შუქი არ არის და უბრალოდ რაღაც პლასმასის ქვეშ განათებული შუქის გარდა კიდე რაღაც აი ხელოვნება არის სამაგიერო და არაშოს ნუ იქნება შუქი. მასალას ძირითადად ფეხის მიხედვით და როდესაც არ არის შესაბამისი ფეხი და საკმაოდ ძნელი საშუალებაა, იმიტომ რომ ყველაფერს ვერ გათვლი, ვერ ძომას ფერში არ უხდება ზოგჯერ და ამიტომ შეიძლება რაღაც შეკვეთა აი დაახლოებით აი ესეთი სტილის ნეიტრალური ფეხის. თავისთავად ის ფაქტი, რომ აი ახალგაზრდა ადამიანი დაინტერესდა ამ ესთეტიკით, ხო? ამ სილამაზით. უკვე რამხელა ბედნიერება. ეს ჩემთვის არის ყველაფერი, რომ აი ამ სილამაზეს ქმნის ეს ახალგაზრდა გოგო და ამაში რაღაც დიდ სიამოვნებას პოულობს. ახალგაზრდა რომ ამით დაინტერესდა და არა როგორც აეხლანდელი ახალგაზრდები აი ესეთი სილამაზე რო შექმნა, ეს უკვე დიდს ნიშნავს. ერთი აბაჟური არის ჩემი, რომელიც მე გამიკეთა და ნუ როგორი დიდი შრომა უნდა ახლა ხვდებით ალბათ ამას და გემოვნება და ყველაფერი რა. თვითონ აი მედუნას შინაგან ყველაფერზე აი როგორი პიროვნებაც არის, ასახავს ეს გამოფენა მე მგონი. მედუნა ბავშვობიდან კარგავდა, ძალიან ლამაზად აი კერავს, ქსოვს, აი ყველაფერი და ეხლა იყო რომ უბრალოდ რამოდენიმე წელია აი ამ აბაჟურები დაკავდა და გამოზის ულამაზესია და
ძალიან მიხარია, რომ აი ესეთი სულისკვეთები და ესეთ შრომით და კვლავ აი მინდა რომ კიდე ბევრი და ყოველთვის ამაზე. ლაილაი წარმოგიდგენთ პროგრამას ინფორმატორი.